ოკუპირებული ცხინვალის ციხეში უკანონო პატიმრობაში მყოფი საქართველოს მოქალაქე გიორგი გიუნაშვილის აკითხი კიდევ ერთხელ დააყენა ქართულმა მხარემ ერგნეთში ინციდენტების პრევენციისა და მათზე რეაგირების მექანიზმის რიგით 69 შეხვედრაზე. ხელისუფლების წარმომადგენლებმა მისი უმოკლეს ვადაში გათავისუფლება მოითხოვეს. საუბარი საოკუპაციო ხაზის მიმდებარე ტერიტორიაზე უკანონო დამონტაჟებული მავთულ ხლართებით, ღობეებითა და ეგრეთ წოდებული საზღვრის აღმნიშვნელი ბანერებით გამოწვეულ ვითარებასაც შეეხო, რომელიც მნიშვნელოვან პრობლემებს უქმნის საოკუპაციო ხაზის ორივე მხარეს მცხოვრებ ადგილობრივ მოსახლეობას. ცენტრალური ხელისუფლების წარმომადგენლებმა რუსეთის საოკუპაციო ძალების მიერ ეგრეთ წოდებული საზღვრის კვეთის ბრალდებით დაკავების დროს განხორციელებული ფიზიკური შეურაცხყოფისა და ცემის ფაქტებზე ისაუბრეს. დელიმიტაცია დემარკაციის საკითხები არის მაღალი პოლიტიკური კალიბრის საკითხი, რომელიც ამ ფორმას აბსოლუტურად არ შეესაბამება და შესაბამისად ღრმა დისკუსიაში არ შევსულვართ. პრობლემა საბოლოო ჯამში არის ძალიან მარტივი. საჭიროა ამ უკანონო ინსტალაციების უბრალოდ მოშლა, რადგან ეს ყველაფერი პრობლემებს უქმნის ორივე მხარეს, საოკუპაციო ზოლის ორივე მხარეს, ეთნიკური ქართული და ეთნიკურად ოსური საზოგადოებების რომელიც ორივე მხარეს ცხოვრობს.